Пелиса дам толса картолоши. Тридент температурис рекордули матеба изгреба. Термометри ормуц градусия нишнулс гадастеба. Аут аналитиц хез гэз дасавле чело дебе нам хрев пикит пелиси хуалунда юго специалисты бимуахла. Мозахле обас киде верт хлапт хлебен муэридон. Зезда дидиодену бит сит хемирон. Сит хебизгам от пелиси сухаса дек уст базеам кураси. Гансе утребул халф прало басе лодебен визгам от пелиси смерия мак. Дамат эбити самашелоджгу пепи дамата. Уналеко да схелия меди икнибам толса картолоши кверис болумда. Сакартвелос მთელ ტერიტორიაზე კვარცხელი და უნალექო ამინდი შენარჩუნდება. Დასავლეთ საქართველოში დღეს მიაღწევს პიკს მაქსიმალური ტემპერატურა დაახლოებით 40 გრადუსამდე ზოგიერთ რაიონში. 19-ში აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში შესაძლოა ტემპერატურა 40 გრადუსსაც გადააჭარბოს. Дасалит Сакартвелоши, შესაბამისად ტემპერატურა რამდენიმე გრადუსით დაიკლებს და 30-35 გრადუსის ფარგლებში იქნება. Განსაკუთრებული რისკის ქვეშ მაღალი ტემპერატურის გამო არიან ბავშვები, განსაკუთრებით ჩვილი ბავშვები, მოხუცები 60 წლის და ზევით ასაკის და ქრონიკული ავადმყოფები, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ორსულები. Პირველი დაცვა ეს არის, რომ მაღალი ტემპერატურის დროს, განსაკუთრებით შუა დღისას максимально უნდა მოვერიდოთ გარეთ გასვლას 2.5-3 ლიტრ სითხესაც თუ მიიღებენ დღის განმავლობაში ძალიან კარგია. Მაღალი ტემპერატურები იქნება დამატებული ყავს რამოდენიმე ერთეული როგორც ტექნიკა ისე ადამიანები ვინაიდან ვიცით რომ ხალხურავლობა იქნება იქნებით ამ რეჟიმში საგანგებო რეჟიმში ყველანაირად ვეცდებით რომ მაქსიმალურად ხალხის უსაფრთხოება დავიცავთ.